დღეს მოსკოვში ახალი ქართული პოლიტიკური ორგანიზაციაც ჩამოყალიბდება. საზოგადოებრივ მოძრაობას საქართველოსთვის ერქმევა და ის საქართველო-რუსეთ შორის ურთიერთობის დარეგულირება შეეცდება. დამფუძნებელი კრასნოდარის მხარეში რეგიონული საზოგადოებრივი ორგანიზაცია ივერის თავმჯდომარე ივერი გულუა, რომელიც წლების განმავლობაში სამხრეთის ფედერალურ ოლქში ქართულ დიასპორებს ხელმძღვანელობდა. Organizației Hrălubă trebuie să astumbră Suisoțel Krasni Holm și îi găgmeba mas delegatii statusul cartului diasporii Țarul Madgen Lebiț de Aestrabian. Ia rădilsă în Gruzie, în Gorodiu Sub. Საზოგადოებრივი მოძრაობა საქართველოსთვის დღეს მოსკოვში გამართული ყრილობის დელეგატები დააფუძნებენ. ეს იქნება რუსეთში მცხოვრები ქართველების კიდევ ერთი ორგანიზაცია, რომელსაც საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს. მოძრაობის დამფუძნებელი მინდია გულუა თვლის, რომ აქამდე არ არსებობდა რუსეთ-საქართველოს დამაკავშირებელი კონსტრუქციული ძალა და სწორედ მისი ორგანიზაცია იღებს ამ ფუნქციას. მოძრაობაში საქართველოსთვის მიიჩნევენ, რომ სწორი მიდგომის შემთხვევაში ყველანაირი პრობლემების გადაწყვეტაა შესაძლებელი. ჯერჯერობით აქცენტი რუსეთში მცხოვრები რიგითი ქართველების ყოფიერი პრობლემების მოგვარებაზე კეთდება. Თუმცა არ არის გამორიცხული ორგანიზაციამ პოლიტიკური ინიციატივების გამოავლინოს. Საინტერესოა, დამოკიდებულება ექნება ახალ მოძრაობას ქართული დიასპორის დანარჩენ ორგანიზაციას და მიხეილ ხუბუტიას კავშირთან და ებრაელების კონგრესთან, რადგან მინდია გულუა, როგორც კრასნოდარის დიასპორის ხელმძღვანელი ორივე ორგანიზაციის მიერ მოწყობილ ღონისძიებებს ესწრებოდა. დღეს ყრილობაზე კი ნაცვლად გამოჩნდება მორიგი მოძრაობის რეალური მიზნები, შემოგთავაზებს თუ არა გულუა სხვა დანარჩენებისგან განსხვავებულ პოზიციას.